ყვირას, მე ვარ რატომ დღეს მაგალითად ავიღებ Brawl Stars. თუ მოგეწონათ მათ ისე ოჭერი დაალაიქეთ და კომენტარიით გამოაწერეთ ჩემი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რათა ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. მინდა მოგიხადოთ ბოდიში, იმიტომ რომ შაბათ-კვირას ვიდეო ვერ დაიდო არხზე, იმიტომ რომ გაბობილია ცოტა ხანი ჩუმად რატო ვარ, არ ვიცი. გამომილია იდეები, ნუ შემოსულიყავი და მარტო Brawl Stars-ში გადამეღო, უბრალოდ მეთამაშა, ისე რაღაც სამი-ოთხი ხელი უნდა მეთამაშა, იმიტომ რომ 15 წუთიან ვიდეოებს არავინ არ უყურებს, ვიცი. და ანუ მისიების გაკეთებაც არ მინდოდა რა, ანუ არ მინდოდა რა, ვაკეთებ ნელ-ნელა მისიებს. 8 დღეში მთავრდება სეზონი, მე ვიმყოფები 41 თაიერზე, 40 თაიერზე და აი ესენიც უნდა ავიღო, უნდა დავხურო 9 თაიერიც დამრჩა. დღეს გავაკეთებ ამ მისიებს ვიდეოს გარეთ და ხო, დღეს რატო შემოვედით? ანუ მეგობრებო, ხო, მინდა კიდე ერთი ბოდიში შემოგიხადოთ. ამ ბოლო დროს, ბოლო ორ ვიდეოში ჩემი ხმა ისმის ძალიან ცუდად და დიდი ბოდიშით ამისთვის რა. თუ ეხლაც ვეცდები რომ ყველანაირად მე გამოვასწორო, ხოლო თუ ეხლაც იქნება ვიდეოში ჩემი ხმა ცუდად, წინასწარ გიხდით დიდ ბოდიშს. დღეს ჩვენ გავხსნით ლეჯენდარ სტარდროპს ჩემ მთავარ აკაუნტზე და მინი აკაუნტზე. პირველი გავხსნით მინი აკაუნტზე, შემდგომ კი გავხსნით უკვე მთავარ აკაუნტზე, ხოლო მანამდე ვითამაშებ ერთ მეჩს ჩემი ახალი ბრავლერით, დავაგდე. ხო, აქ ამასობაში ბაზი ავიყვანი 666 თაზე, რაც შეიძლება მალე უნდა ავიყვანო იგი 1000 თაზზე, უნდა მოვასწრო ეს ყველაფერი 8 დღეში და 19 საათში. ხო, დღესაც და ხვალაც ელოდეთ უმაგრეს ვიდეოებს. ხვალ 19 საათში და 8 საათში ზუსტად გამოვა და გავხსნით აი ამ საჩუქრებს. ვიმყოფები მეორეზე, მაგრამ ამ სამ თიქეტსაც ვითამაშებ და იმედია პირველზე გადავალ და თუ ბონუსები იქნება, ჩვენ ავიღებთ ყველაზე დიდ ბონუსს, რაც არის რა. მოიცა მეგობრებო, აი ნახეთ, 19 კაცი ვთამაშობთ მარტო. 19 თამაში, 19 კაცი ვთამაშობთ მარტო და შეხედეთ, ანუ რამდენი ხანი არ არიან შემოსული. აი ეს ვიღაც აგენტ 007 ერთი თვე, ეს ნეკ 16 დღე, ესეც ჯვარო ერთი თვე, ანუ უმეტესი არის ერთი თვეა და არც თამაშობენ და ჩვენი პრეზიდენტი სამწუხაროდ წინა კლანიდან მე გამაგდეს, იმიტომ რომ შუქების გამო ვერ შევდიოდი და 4 დღე თუ ვინმე ოფლაინზე იქნებოდა გაკიკავდნენ რა. ხოლო ჩვენი პრეზიდენტი მიშკა არაფერს არ აკეთებს, არავის არ კიკავს და ვერავინ ვერ შემოდის. აი დამთავრდება თუ არა ეს სეზონი რა, აი ამას მოგვცემს თუ არა, რა ქვია ამას? რა ჭანდაბოც ქვია. მეგა 3 დამთავრდება თუ არა და ავიღებ ამ ჩემს საჩუქრებს. გავალ და მოვძებნი რამე კარგ კლანს, უკვე 3 წუთია რაც ვიდეოს იღებ და მოდი დავიწყოთ ნელ-ნელა. ხო. მანამდე მეგობრებო ვითამაშებ ერთ ხელს, ახალი ბრავლერი დავაგდე, რა ქვია ამას, ჰანკი, რომელიც ერთ რანგზე მყავს და 17 თაზზე მყავს და წამო სოლო შოუდაუნზე ვითამაშოთ, პატარა ვიდეო რო არ გამოვიდეს. ნუ ეს რამოდენიმე წუთს წაგვართვევს რა. მაქსიმუმი არის 3 წუთი, მაგრამ შეიძლება ბოტებში რაღაც ვართ გავანადგუროთ, მე თუ ინტერნეტი არ გამიჭედავს, მალევე მომკლან. და მეგობრებო, თქვენ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის ღილაკის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ და ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. აქ ეს რატომ ირაშავს? აი, მოდი. რა, სად წახვედი? აა, გაიქცა? კარგი. თავისით გასკდება ეხლა. რვა ბროლერი დავრჩით. მეგობრებო, ხო რა, თუ ჩემი ხმა ცუდად ისმის, დიდი ბოდიშით. ძალიან ცუდი მაპი არის გამოსული. ბაზისთვის ძალიან ცუდი არის, თუ კარგად არ თამაშობ. თუმცა მაინც ცუდი მაპია რა, იმიტომ რომ შეიძლება აქ მაღალ თასებში დაგხვდეს უცბად შელი სუპერიანი ბული, რო აუ რა დებილობა სუპერი გამოვიყენე. კარგი, უცბად მოდი შენც განადგურდი. კარგია, ეს გამონადგურებს. ვიცოდი, გაიმოდი. წავიდა. გავანადგურეთ, უკვე ორი ბროლერი დავრჩით, ბოტებში ჩუმად რატო ვარ, აზრზე ვერ მოვდივარ. ველაპარაკე გთხოვ. ჩემ თავს ვთხოვ ამ ყველაფერს. მოდი რა უცბად მოგიგო. 10000 მაქვს სიცოცხლე.. ესეც მარტივად 5912 გავაკეთე დიმეჯი, კი, ორი წუთი გავიდა ამ ყველაფერში. გავიდეთ, თან მისიას ვაკეთებ, სტარდროპი ხო არ უნდა გავხსნათ? კი ბატონო, რეირი. ნუ ბოლოს მეგობრებო, სულ რამოდენიმე დღის წინ დავაწერე ორჯერ მივაყვანე მითიკი და ერთგან დავაგდე აი ეს ბროლერი ჰენკი. მოდი ახლა მე უცბად მეგობრებო გადავინაცვლებ ჩემ მინი აკაუნტზე და დაგევლუნდებით მალე. ოიმე, გადამოვედი მეგობრებო ჩემს მინი აკაუნტზე. 721-ზე მივიმყოფები. მოდი ვთქვათ ესენი ავიღოთ. ნუ დიდად ამ აკაუნტზე არ ვთამაშობ ხოლმე რა. არც მახსოვს ეს როდის შევქმენი და ჯერ ანუ ედგარიც კი ვერ ავიღე აქ 15 დღე. არ შემოდივარ რა. იმიტომ რომ მეზარება ეხლა ყველათ ეს აკაუნთი საკეთე უბრალოდ აი ესეთი რაღაცები რო არის, უფასო რაღაცები, აქედანაც ავიღებ. მოდი რატომაც არა დავიწყოთ ჩვენი გახსნა და იმედია მთავარ აკაუნტზე გამიმართლებს რა. მინი აკაუნტზე აზრი არ აქვს, რაც გინდა ის დავარდეს, მთავარია მთავარ აკაუნტზე დავაგდოთ ჩვენ წესიერი ბრავლერი. მეგობრებო, თქვენ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარისღრაგის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ. ეს ჩემთვის არის უდიდესი მოტივაცია, რომ გავაგრძელო YouTube-ზე ვიდეოების დადება. და გავხსნათ მოდი ჩვენი პირველი ლეჯენდარი სტარდროპი, სენაც დავაგდეთ ანგელოს ჰაიპერჩარჯი. მოშვენიე რასია, აქ ერთი ბრაულერიც არ მყავს 11 პაუერზე. არც ერთი ბრაულერი. მშვენიერია. დაჟე ბაზ ლაითერთაც კი არ ვთამაშობ. კაი, გადავიდეთ მოდი ვთქვათ ჩემს მთავარ აკაუნტზე და დაგიბრუნდებით მეგობრებო. დავბრუნდი მეგობრებო, ესეთი გახარებული აქ 51 ტიერზე გადავედით. ძალიან კარგია, ძალიან კარგია. სულ რაღაც 8 ტიერი მეგობრებო და ნუ ორი ვიდეოს აზრიც არის რა, ხვალ ამისი გახსნა დაიდება და მერე უკვე Brawl Pass-ის თავიდან ბოლომდე გახსნა. აქ 30 ჩემს ავიღებ, კი ბატონო. რთო რა, აქ მაინც გამიმართლოს მეგობრებო, კიდევ ერთხელ ვამბობ, თქვენ ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და ზარის ღილაკიც გააქტიურეთ და ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. რთო რა, ბრაულერი, ან კრედიტები, ან ჯემი, წავიდა. აუ რა, ანგელოს რას გადაიყიდა ის? იქ ჰაიპერჩარჯი, აქ სტარ პოუერი. შენ რა სტარ პოუერი საერთოდ ეს, ვა, გადაყვანილი მყავს ანგელო? კი, კაცო. ვყოლია 9 პოუერზე გიჟივით. ჰა, გამაქსული მყავს. ეს ჯობია თავისთავად, აქ ეს ჯობია, ეხლა უკვე ეს ჯობია. ძალიან, ძალიან ბედნიერი ვარ. ასეთი ღუიღბლო. უცბად აქ შემახედეთ. ესე იგი, ეს შევცვალოთ, მოდი უცბად აქვე. ხო ზონა არის გამოსული, წესე და რიგით არის გამოსული. ერთ წუთში იქ ადის. კარგი რა. შევცვალოთ მოდი კიდევ. ხო რამე წესიერი. ბოთი 15. კი, რამდენ თასზე მყავს არა, ვერა. ტყუილად აზრი არა აქვს. გთხოვ რა. აუ ვაიმე, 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 ვაიმე. რამე წესიერი. არა, ეს არ მინდა და ბოლო. არა. არა, ჩემ გრაფი საერთოდ არ ვთამაშობ. და პრინციპში, ბოტებში შევალ და იქ ვითამაშებ. იყო ეს არ არის პრობლემა. ოკეი. ჰენკით ვითამაშებ ბოტებში. რატომაც არა. აქ რეირითი კი არა, მოსტროფი დალაგდეს. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო ჯერ დაალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. მე კი შეგხვდებით მომდენო ვიდეოში. დროებით.